მოკლედ 1000 კომენტარი იყო რომ ვახოსთან მახარაძის ვიდეოზე გააკეთე რამე მიმოხილვა, კომენტარი, მოსაზრება, ზოგს მოთხოვნები აქვს რომ პასუხები გითხარი და რაღაც ესეთები. და კი ბატონო, საჭიროა. ხო და ოღონდ მე რე რო უსმინე, ანუ თავიდან ბოლომდე უსმინე, არ გამიწყვეტია, არ დამიპაუზებია, ყველაფერი საშინაო დავალება შევასრულე. ხო და არაფერი, საერთოდ ერთი ახალი რამე არ უთქვამს. ზოგადად ალბათ ნორმალურია ეგ რა, რომ პოლიტიკოსის ცხოვრება შედგება იმისგან, რა თქმა უნდა, შედგება იმისგან, რომ ერთი იგივე რაღაცა იმეოროს სხვადასხვა პლატფორმაზე. სხვა გზა არ არის, რომ იქნებ კიდევ ახალ ადამიანამდე მიიტანოს ერთი იგივე აზრი და ნორმალურია. ჩემთვის ახალი არაფერი არ უთქვამს. ხო და იმავდროულად ვფიქრობ, რომ მოკლედ შედავების რეჟიმში რო ვიყო, მე რო რაღაცა მის ციტატებს შევედავო, უაზრობაში გადამივარა ეს ყველაფერი რა, რა თქმა უნდა, თავში ყველაფერს ინტერვიუს უსმენს, უვედავები. და ასევე ვაღიარებ, რომ ალბათ ლაივ დებატების ტიპად არ ვარგივარ მე. ჩემი პლუსი და ჩემი დიდი მინუსი არის, რაც დათო გიჩაიშულა მითხრა ერთხელ, რომ შენ ხარ ადამიანი, რომელსაც მართლა შეუძლია ყოველას აზრი გაიზიაროს და გაუგოსო და მართლა ეგრეა. ანუ როცა მე ჟურნალისტობ და ადამიანს კითხვებს უსვამ, მართლა მის ვცდილობ მის თავში შევძვრე და ვიგძნო მისგან სამყარო. ჩემთვის ეს ძალიან საინტერესოა. და ამიტომ შედავება მე იმ წამს იქ არ გამომდის, ეს არნიშნავს რომ ვეთანხმები და რამე, მე სახში რომ მოვდივარ, მე შეიძლება სამი დღე აზრები მომდიოდეს თავში, მაგრამ იქ არ მინდება. ბაზარი არ არის რომ ეს სკილი და სახვეწია და ბაზარი არ არის რომ მიკამათია ცხოვრებაში და რაღაცები, მაგრამ აზრიანი აი საინტერესო დიალოგი ალბათ მაქსიმუმ თუ გამომივა, ამაზე რო ფიქრობდი, მაგაზე მივედი, რომ იქნებ მედიატორიანი დიალოგი კიდე გამომივი. 2 საათი გამოვა, ანუ ორჯერ იმდენი გამოვა, რამდენიც უნდა იყოს, პროსტა აი ესე რომ იმ ადამიანმა თავისი აზრი ლაპარაკოს, მე ჩუმად ვიყო, მე ჩემი თავიდან არ გამოვიდე, იმისი არ ვიგრძნო და მე ჩემი ამოვთქვა, მე იმან თავისი ამოვთქვა და შეიძლება ესე დიალოგი გამომივიდეს მომენტ. ხო და მაგრამ მოკეთ მე მიმაჩნია, ბევრი ხშირად არის ხოლმე სხვადასხვა რბინმეს რომ აკრიტიკებ, მიწერენ რომ აი პირისპირ დაუჯექი და პირისპირ არ არის, მე ხო არ ვიმალები პაბლიკ ვარ, იმანაც გააფაბლიკოს და მე გავაშიარე პასუხი მომწე მითხრას ადამიანმა და რა თქმა უნდა, ანუ მე მოველი რომ ის გააშიარებს ჩემს მაშინ, ანუ სამართლიანობისთვის მოველი რომ ვისაც ვედავები და თუ პატივი დამდო და მიპასუხა გააშიარებს მე რა ვთქვი და მე გავაშიარებ იმან რა თქვა და ასეთი დიალოგი, ანუ პინგ-პონგი რა. ჩემთვის ეს ბევრად კომფორტულია, იმიტომ რომ მე ვფიქრობ. ანუ როცა ვიდეოს უყურებ, მათ შორის ეხლა ვახოს და მახარაძის ვიდეოს, ვცდილობ გადავიდე ზურას მხარეს, მე იქიდან დავინახო, აქედან დავინახო რაღაც, ასე მგონია რომ სიმართლეებსაც და შეცდომებსაც მასე უკეთესად ვხედავ. მე დავდივარ ვფიქრობ, რაღაც ბანაობ, აბაზანაში ვფიქრობ ხშირად ბევრს, რაღაცა ესეთი განწყობა მჭირდება, რაღაც აზრი მილაგდება და მე მაქვს პასუხი მზად. ხო და რატო არ არის ეს, ანუ რა ვიცი, ჩვეულებრივად ხალხი ადრე გაზეთში პოლემიკობდა, ერთი დაწერდა სტატიას და ერთი კვირის მერე გამოდიოდა მერე პასუხი და რა მოხდა, რაშია პრობლემა, მე ვერ ვიგებ. ხო და მოკლედ იმ თემებზე, რაზეც ზურა მილაპარაკა, მე ვეცდები ჩავწერო ჩემი ხედვა. აი ესე, ანუ სინამდვილეში ყველაფერს პასუხს გავცემ, რაც იმან თქვა, ოღონდ არა პასუხის გაცემის რეჟიმში, არამედ იმ რეჟიმში, რომ მე როგორ ხედავ ამ საკითხს და გამოვა რომ მეორე მხარის არგუმენტი მოგეცით რა. მოკლედ სიტუაცია რა, ბოლო და უნდა დავიწყოთ, ბოლო იყო ყველაზე საინტერესო რა, სადაც ლაპარაკობდნენ ქვეყნის მოწყობაზე, იმიტომ რომ სინამდვილეში ყველაფერი მაგაზე დგას, რომ ვაფშე რა არის ქვეყანა და რა გვინდა ქვეყანა და რაზე ვლაპარაკობთ რა, და მაქედან უნდა წახვიდე მერე, ქვეყანა უნდა გადარჩეს თუ არ უნდა გადარჩეს, თუ რა უნდა იყოს და ის დანარჩენზე მერე უნდა ილაპარაკო. ხო და სიტუაცია არის ესეთი, რომ ჩემთვის, ჩემი აზრით, ქვეყანა არის თავისუფალი და დამოუკიდებელი. ეს არის მთავარი მახასიათებლები, რომ ქვეყნის შიგნით, მათ შორის ზურასაც ამწამს მაგითი უნდა რომ ისარგებლოს, რომ ქვეყანაში ხალხმა უნდა გადაწყვეტილება თავისით მიიღოს რა როგორ უნდა. ეს შეიძლება იყოს, ანუ მე ვერ გავიგე რაზე დაობდნენ, ქვეყანამ შეიძლება გადაწყვიტოს, რომ ჩვენ ვართ პროდასავლური ქვეყანა, ან პრორუსული, ან პროჩინური.
ანუ მაგრამ ქვეყანა ჩვენთვის თავისუფალი დაურჩით. ოღონდ აი ჩვენს მომავალ მოკავშირე დამასხეავთ, ხო, ვახომ დაუშვა ეს შეცდომა, მეც დაუშვი ადრეს ხვასთან, რომ ალტინფოს კარგად აქვს დაჭერილი, რომ ქვეყნებს შორის მეგობრობები არ არსებობს. ვახო როგორც კიდე მეგობრობებზე ლაპარაკობდნენ, ვახოს უნდა ეთქვა, აა მოკავშირე, მაპატიე, მოკავშირე, მე ამაზე ვიდეო ჩავწერე ადრე თუ გახსოვთ, რომ მეგობარი არა, მოკავშირე. იმიტომ რომ თვითონ კარგად ატრიალებს სიტყვა მოკავშირეს რუსეთთან კავშირში და ეს უნდა უთხრა დასავლეთს, რომ ფინეთი იმიტომ იღეს ნატოში, რომ მოკავშირეთ განიხილავდნენ, ანუ არსებობს მოკავშირე და პერსპექტიული მოკავშირე. ფინეთი ითვლებოდა დასავლეთის პერსპექტიულ მოკავშირედ და გახადეს ნამდვილი მოკავშირე და რომ ეს შეიძლება იყოს მიზანი, ანუ რომ ქვეყნებს შორის არსებობს მოკავშირეული ურთიერთობები, მარტო ინტერესები კი თვითონ ზურა თამაშობს სიტყვებით, ლაპარაკობს, როცა უნდა რომ არსებობს ქვეყნებში მარტო ჩემი ინტერესები და იმ გავლენის სფეროები, სინამდვილეში არსებობს მოკავშირეები, ოღონდ ეგ არ ახსენა და მე რუსეთზე როცა ლაპარაკობს, იქ ახსენ. ხო და საქართველოს შეუძლია აირჩიოს ვისი პერსპექტიული მოკავშირე იქ ქვეყანამ, თავისუფალმა ქვეყანამ. ვისი პერსპექტიული მოკავშირე იქნება და როცა ვამბობთ პრო, ამას გულისხმობთ პრო დასავლური, ანუ ჩვენ გვინდა რომ დასავლეთი იყოს ჩვენი მოკავშირე და პრორუსული ნიშნავს რომ რუსეთი გინდა რომ იყოს შენი მოკავშირე, პროჩინული ჩინეთი. ხო და ჩემი აზრით ყველა სხვა მართველობის სისტემამ, როცა ქვეყანა არ იყო თავისუფალი თავის არჩევანში და ქვეყანა არ იყო დამოუკიდებელი, თავისი დრო მოჭამა არა იმიტომ რომ მოდა ეგეთი, იმიტომ რომ ყველაზე წარმატებული შედეგები ყოველთვის დადო ასეთმა მიდგომებმა, რომ შენ თავისუფალი ხარ შენს არჩევანებში. და მე წვეთ, ანუ ის რომ არც ერთი ქვეყანა არ არის სუვერენული, სიამდვილეში ტყუილია, ყველა ქვეყანა სუვერენულია, უბრალოდ რაღაცას რო აირჩევ, ვიღაცას რო დაარქმევ, რომ ის ჩემი მოკავშირეა, მე რა თქმა უნდა თავისუფალი აღარ ხარ, შენ თავთან, შენივე სინდისთან, ასე ვთქვათ, ბჭყალებში ქვეყნის სინდისი რო არ არსებობს, ხო, ანუ ეს არის რაღაც კონტრაქტები, რომ ჩვენ დავთქვით, რომ იმ ქვეყანასთან და იმ ანიმალიანსთან ვართ მოკავშირეულ ურთიერთობაში და რა თქმა უნდა, ამიტომ როგორც გაგვიხარდება, ისე კი არ ვიქცევით იმათ ინტერესებს ვითვალისწინებთ და მე პირიქით თუ ჩვენ ინტერესებს ავტომატურად არ ვითვალისწინებენ, ვუტრაკებთ, რომ რატო არის ვითვალისწინებთ ჩვენ ინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენ ხო მოკავშირეები ვართ ან მომავალი მოკავშირეები, ხო? ხო და ამიტომ ჩემი აზრით ის ლაპარაკი, რომ მოდი არ ვიყოთ, მოდი საქართველო იყოს მიწა და სარწმუნოება, ჩემთვის მიუღებელია. ანუ აზრია, ეგ არ არის ქვეყანა. ენა და ჩეჩნეთი ქვეყანა დღეს არ არის. ის რომ ენა აქვთ და კულტურული იდენტობა შენარჩუნებული, ჩემთვის ჩეჩნეთი ქვეყანა არ არის. და მისაღები ჩეჩნეთის მაგვარი ცხოვრება არ არის. ეს ჩემთვის, ანუ მოვილაპარაკოთ ამაზე. თუ ყველა ადამი, კი ბატონო, მე ვეთანხმები ყველას, არა მარტო ზურას, რომ ამ ქვეყანაში უნდა ყველა ადამიანმა თავის გულში ჩაიხედოს და დაფიქრდეს რა არის მისთვის საერთოდ ეს პლანეტა, საკუთარი ქვეყანა, საკუთარი უბანი, საკუთარი ოჯახი და უნდა გადაწყვიტოს რა არის ეს ყველა, მართლა უნდა გადაწყვიტოს ეს, მნიშვნელოვანია თუ ზურას ხედვას ამ ტერიტორიაზე, ქვეყანა რო აღარ დავასახელო, ამ ტერიტორიაზე თუ ზურას ხედვას მეტი მხარდაჭერა აქვს და ამ ქვეყნის, ამ ტერიტორიის მოსახლეობა თანახმა იყოს ჩეჩნეთი, მაშინ უნდა იყოს ჩეჩნეთი. ბაზარი არ არის. რა გავაკეთოთ? უბრალოდ, ხო, კი ბატონო, ვეთანხმები ჩემს დამკომენტარებლებს, რომ ხალხს განათლება აკლია და ვიღაცამ უნდა უთხრას რა არჩევნებს შორის აკეთებ არჩევანსო და კი ბატონო. ძალიან კარგი არის, რომ შეეხნენ დიქტატურას და დემოკრატიას და საქმე არის ესეთი, რომ დიქტატურის მინუსი არის იმაში, რომ დიქტატურაში, აი მე ზურა არის ძალიან კარგი ტკბილი სიტყვების გამსაღებელი იაფად. ანუ ზურა ამბობს, როგორ თქვენი ჩარევის გარეშე, თქვენი შეწუხების გარეშე პრობლემებს მე მოვაგვარებ ძალიან კარგად და ეგ არასოდეს არ დამთავრდება თქვენთვის კარგად. იმედია ცხოვრებაში, რავი, 35 წლის ადამიანმა იმედია ეგ იცის, რომ როცა ვიღაცა გეუბნება, რომ შენგან არაფერი არ იქნება, ძმაო საჭირო, ყველაფერი მოგვარდება ლამაზად, აი მანდ მოგატყუეს ყველაზე მაგრად. ხო და იმედია ეგ გესმით. ხო და თუ არა და ისე, ანუ აი სწორს ამბობს ზურა, თუ ამირჩევსო ხალხი, ამირჩევს, სწორს ამბობს. თუ აი თუ საქართველოს, თუ ამ ტერიტორიაზე მაცხოვრებელ ხალხს ეგ უნდა, ეგრე უნდა იყოს, რა ვქნათ, ეგ არის. მაგ გასაყარზე ვართ, მაგას არ ვდაობ. ხო და მოკლედ,
ზურა ამბობს, რომ დიქტატურა უნდა იყოსო, მაგრამ სასამართლო მოგვარდებაოს. უბედურება დიქტატურების რაშია, რომ დიქტატურას ხალხის არ ეშინია, დიქტატურას არ ყავს მაკონტროლებელი ორგანო და აბსოლუტურად 100% შემთხვევაში დიქტატურები მთავრდება მონოპოლიზირებული სასამართლოთი, მონოპოლიზირებული შინაგან საქმეთა სამინისტროთი, მონოპოლიზირებული ყველანაირი ძალოვანი სისტემებით. არ არსებობს დიქტატურა სხვანაირი. ყოველთვის დიქტატურა წამოედება ფეხით, წამოკრავს პრობლემებს, გარჩევებს ბიზნესებს ფეხს და ყოველთვის მოაყომარებს ისე, რომ სასამართლო სრულად აკონტროლებდეს. დამოუკიდებელი სასამართლო დიქტატურებში არ არსებობს, ეგეთი ტყუილი არ დაიჯეროთ. ზოგადად ავტორიტარულ სისტემებშიც არ არსებობს დამოუკიდებელი სასამართლო, ანუ როგორც კი მართველი გუნდები ხშირ-ხშირად არ იცვლება, დამოუკიდებელი სასამართლო ქრება, იმიტომ რომ ბოლოს, ანუ შეიძლება 5 წელი 7 წელი წავიდეს ამაზე, მაგრამ ყოველთვის ნიშნავენ, ვინც სჭირდებათ, ყოველთვის არის ამ გუნდში, ამ დიქტატორის გუნჩი ბიზნეს ინტერესები, ფულები, ძალაუფლება, რაღაცა, რომელიც მოითხოვს რომელიღაცა იმების მოსყიდვას და ხალხს აღარანაირი ბერკეტი არ აქვს. ანუ შენ რო რუსეთის ქვეშ არსებული პირამიდის ქვეშ, ლუკაშენკოს ქვეშ სასამართლო ხარ, იქ შენ დამოუკიდებელი ვერ ხარ ვაფშე. და ის რომ რუსეთს კიდია შენ რა იქნები, ტყუილია. რუსეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვისაც მან დაუძახა თავისი მოკავშირეები და სინამდვილეში ვასალები, ანუ ძალიან ცუდად იყენებს ზურა სიტყვა მოკავშირეს. მოკავშირე არის ბრიტანეთი ამერიკის და ან რავი გერმანია საფრანგეთის და რუსეთს ყავს ვასალები. მოდი ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ. ბელორუსიც, ყაზახეთიც არიან რუსეთის ვასალი. და როცა შენ ხარ იმათი ვასალი, ეს შენ როგორ შეცვლი შენ მთავრობას, იმისთვის არის კატასტროფიულად საშიში. რუსეთი მის გარშემო გავლენის ტერიტორიაში თანამშრომლობს მხოლოდ ტოტალიტარულ დიქტატურებთან, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იქ ხალხმა რამე სხვა არ მოიფიქროს და სხვა არ აირჩიონ. რუსეთი არ მუშაობს ამ ვასალ ქვეყნებთან მათი გულის მოგებით, მოგების გზით, რომ აი მოდი ჩვენ და ისე კარგად მოგექცევით, რომ როგორი დემოკრატიული არჩევნებიც არ უნდა ჩაატაროთ, სამი სასტავიდან ვინც არ უნდა ერთ ყოველას რუსეთი უყარდეს. რუსეთი ეგრე არ მუშაობს, მაშინ არ აწყობს არაფერში. ანუ რუსეთი მუშაობს იმ ქვეყნებში დაჩაგვრით და რაღაცეების ამოწოვით და როცა ესეთი მდგომარეობა ყოველთვის გასაგებია, რომ შენ თუ იქ არ დასვა მართულ აბსოლუტურად შენზე დამოკიდებულ ტოტალიტარულ მართველს და ხალხს მისცემ რაიმე არჩევანის გაკეთებას, ისინი სხვა მხარეს აირჩევენ, ანუ ბელორუსიაში ეჭვიგე პარებად საით აირჩევს ხალხი. ხო, და ამიტომ ის ვარიანტი, რომ შენ რუსეთს რო კიდია შენ როგორ იქნები კაცო, შენ კარგად იყავი, გამორიცხული არის სინამდვილეში და ყოველთვის რუსეთი მის გარშემო ვასალად დაიტოვებს მხოლოდ იმ ქვეყანას, რომელშიც მართველი არის ერთპიროვნული, თვითონაც აღიარებს ზურა ამას, და ერთპიროვნული მართველის ქვეშ ქვეყანა ყოველთვის იქნება აბსოლუტურად არასამართლიანი და არათავისუფალი. აბს კატეგორიულად შეუძლებელია სხვანაირად, იმიტომ რომ ის ვერ თანამშრომლად ვერ ინარჩუნებს მართველს. ანუ თქვენ თუ რაიმე პონჩი დაინტერესდებით სახელმწიფოს მართველობებით, არ არსებობს ავტორიტარული ან ტოტალიტარული და მით უმეტეს დიქტატორული მართველობა, რომელიც არ აკონტროლებს მართველობის ყველა სვეტს. სხვანაირად არ ვერ შეიძლება, როგორც კი სასამართლო თავისუფალი ან შესაძლოა დამოუკიდებელი ან რაღაცა, ხო არ გაგიჟდი, ანუ ჩამოაგდებენ ეგრევე. და ეს დიდი რისკია ისევ იმ პატრონისთვის. ამიტომ რომც ძალიანაც რო უყვარდეს საქართველო იმ ვასალს, არავინ არ დაატოვებინებს ეგრე. ხო, და ამიტომ ეგ ტყუილია. დიქტატურა მოიტანს აუცილებლად მართულ სასამართლოს, უსამართლობას, სრულიად კორუმპირებულ ნეპოტისტური სამყაროს, რომელშიც ვერაფერ შენს სიმართლეს ვერასოდეს ვერ იპოვი. ანუ ის კი არა, რომ დაჩაგრული ხარ, შეუძლებელია, ვაშე სხვა გზა არ იქნება, ეს აუცილებლად ასეა. ანუ იმიტომ რომ სხვა გზა არა, ანუ არ შეიძლება რუსეთმა ვასალად შეინარჩუნოს ქვეყანა, რომელიც როდის ამოტრიალდება და საით გადაბრუნდება, შენ არ იცი და ვერ ენდობი, რუსეთი ვერ ენდობა. ამიტომ ეგ მთლიანად არის ფარსი, ეგ გეგმა, რომ საქართველო კი გახდება ბელორუსი, მაგრამ მაინც სამართლიანი იქნება, კი ეყოლება დიქტატორი, მაგრამ მაინც არაფერი მსგავსი. ანუ საქართველო იქნება სრულიად არათავისუფალი, შენ თვითონ ადამიანი იქნები არათავისუფალი, მთლიანად იქნები ნაკარნახები რა როგორ უნდა აკეთო და ვერ იპოვნი შენს სამართალს. მარტო ერთი გზა არსებობს, რომ ტრაქში შეუძრო დიქტატორს და იმისი ოჯახის ნათესაობის კლანის წევრი იყოს. სხვა გზას არ გიტოვებენ მასეთ სისტემაში. და ეს არის კატეგორიულად მნიშვნელოვანი იმ ფორმაციის, რუსეთის იმპერიისთვის, რომელიც დღეს არის, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ ენდობა ამ ქვეყანას, რომ ეს ქვეყანა ამ
რუსეთის ჩადებულ რესურსები იქნება თუ ყურადღება თუ ნდობას არ ამოატრიალებს მეორე დღეს სხვანაირად. ამიტომ ეგ გამორიცხული. ხო და ჩემი ხედვა არის ესეთი, რომ არსებობს საქართველო, მე თვითონაც მე ამას ყვები ხოლმე ორ რამეში ვემთხოვით მე და ზურა. ერთი, რომ მეც წელიწადნახევრის წინ ომამდე ვიძახდი, ომი იქნებაო და დამცინოდნენ და ფეისბუქებს მიბლოკავდნენ, ვინც მიცნობს იცის და რამდენს დამცინოდნენ ისიც იცის. და მეც სულ მაგას ვამბობ, როგორც კი ვიღაცა რაღაცა ზღაპრების მოყოლას მიწყებს, ვუდებ რუკას წინ და ვეონები, რომ გარშემო შეხედე რა ქვეყნები ყავს. ეხა შეხედე კავკასიონი როგორ გვიცავდა, ეხა შეხედე როგორ შემოვიდნენ კავკასიონის შიგნით, რაზე მელაპარაკები. და ვამთავრებ ხოლმე, ვაკეტინებ ხოლმე ამ თემას. ოღონდ ზურას მინუსი არის იმაში, რომ ზურას მინუსი რა, ზურას მანიპულაცია არის იმაში, რომ ცდილობს ხალხს დაანახოს, რომ მეტი არჩევანი არ არსებობს. ვახო ცდილობდა წამოდებოდა მაგ აზრს, მაგრამ ისე ვახო ჟურნალისტია და დიდად არ ძნელია, ნუ იმ მომენტში თან ჟურნალისტთან კითხვები დაუსვა, თან გაინტერესებდეს იმ ადამიანის პოზიცია, თან გინდოდეს, რომ ინტერვიუ მაგიდის აყრაში არ გადაიზარდოს და თან შესადავებელი არგუმენტები მოძებნო, მე თვითონ ჩემი გამოცდილება არის, რომ შეუძლებელია რა. ამიტომ ეგ რო ამბობ, რო გაკვეთილი მივიღეთქო, არა მარტო მანდ ბუკერიასთანაც და სხვაგანაც, გაკვეთილი ამაში მდგომარეობს, რომ არ გამოდის ყველაფერი ერთად იყო. და ამიტომ ჯობია ეგეთი რაღაცები ეგრე არ გააკეთო. კი, არ გააკეთო, ანუ აი ეს ჯობია, რომ ჩაწერო შენი მოსაზრება ქვეყნის მოწყობის და ზურას ინტერვიუს შესახებ, რეაქშენი, და იმან ჩაწეროს, თუ პატივს ქცემს და მოისურვებს, ჩაწეროს პასუხი, მერე შენ ჩაწერ პასუხს და ეგეც იგივეა. რა სად გუჩქარებ. ხო და მოკლედ, როცა ვლაპარაკობ იმაზე, რომ საქართველო ამ რეგიონში ამ პრობლემებში არის, გამოსავალი ერთადერთი, ანუ გამოსავალი არის ან თავის დაცვა და კონფრონტაციაში მოხვედრის ვალდებულების გააზრება და მომზადება, ან კოლაბორაცია. ზურა აწვება კოლაბორაციას და იმას, რომ თავდაცვისთვის გამზადება შანსად არსებობს, არ განიხილავს. და იწებს ლაპარაკს იმაზე, დღეს რა ყავს საქართველოს და იმაზე, რომ 30 წელი დავკარგეთ და ასე შემდეგ და მანამდე რო გვექნა და რაღაცეები და ბოლო 2 წელი რო დავკარგეთ, ბოლო 2 წელი ხო რუსეთი ომობდა და ხო გეუნებოდი მე პირადად მაქსნასთან ხმასთან ლაპარაკები მაგაზე, რომ ხო ვამბობდი, რომ ეხლა არის პერიოდი, როცა უნდა მოუძლიერდეთ სამხედრო თვალსაზრისით და ეხლა ხო უკვე შენ დაუდე პადნოშკები ამ ქვეყანას, რომ ეს 2 წელი დაგვეკარგა. ეხლა თვითონაც ამოს, რომ მოსალაპარაკებათაც კარგავ ამ დროს, ბაზარი არ არის. ხო და არა უშავს, ანუ ეგ ქვეყნის განვითარებაში მნიშვნელოვანი ეტაპია და აგიხსნით, რატომ არ არის კატასტროფა. ანუ როცა ომი მოხდა უკრაინის, ეხლა 24, ბაზარი არ არის პირველი 3 დღე. ჩემი შეგრძნება იყო, რომ 3 დღეში გაიქცევა, ანუ უკრაინა ვერ წააგებს, მაგრამ შიშზე ავარდება უკრაინული მთავრობა, გაიქცევა, მე ამაზე ღიათაც მეწერა. ზეგიდან იქნება უკრაინა რუსეთის შემადგენლობაში ვასალად, აი იანუკოვიჩი ჩავა. მაზეგიდან იქნება ბელორუსი რუსეთის შემადგენლობაში ვასალად და მესამე დღეს მოგვადგებიან ჩვენ, რომ თქვენ უნდა გახდეთ ვასალი, იმიტომ რომ სამხედრო გასასვლელი ჭირდებათ და ასე შემდეგ, რაზეც ზურამაც ახსენ. და პასუხი რა იქნება, თქო. და ამიტომ მე ჩავალაგე ზურგჩანთა, გადავტენე იარაღი და გავემზადე პარტიზანული ომისთვის, რომ მოვკვდე. ვსო, ანუ მორჩა მან თამაში. მე პარტიზანულად მიპარტიზანია მანამდეც, მომკვდეზე წავსულარ მანამდეც და ჩემთვის ოკეია ეგ ამბავი. ვეთანხმები, რომ ქვეყნის წინააღმდეგობის მოწოდება ადამიანებს, რომლებიც თვითონ გაქცევას აპირებენ, არა აქვთ უფლება მორალური ეგეთ ადამიანებს, რომ პირველ რიგში თვითონ უნდა მიდიოდეს და შენი შვილი უნდა მიყავდეს ტყეში საომრად, თუ ვინმე სხვას ეუბნები, რომ მოდი შენც წამოდი, თუ მოდი ხარ. თანახმავარ, მე ვარ ეგ ადამიანი, რომელიც მაგას აკეთებს, კი ბატონო. ხო და მე როცა უკრაინამ ეს პირველი დარტყმა არ წააგო და მე 2 თვე არ წააგო და მე 6 თვე არ წააგო და დღეს 80% შენარჩუნებული აქვს, დღეს აღარ არის ის რეალობა, რომელიც იყო ომამდე წელიწადნახევრით ადრე, რომ თუ უკრაინა დანებდება, მე ყველას დაგვიპყრობენ და მე იქნება ეს ჩვენი სრული ლავინა, როგორ არის ქართულად, ზვავისებრი კატასტროფა. ჩე ამიტომ არის, რომ გულშემატკივრობ უკრაინას, ვერ გავაგებინე ეს ბევრალტინფოელს, რომ უკრაინის გულშემატკივრობა არის საქართველოს გაუმჯობესებული შანსების გულშემატკივრობა,
რომ უკრაინის დაცემა 100% დადგომა არის იმ რეალობის, როცა ნაწილი წავა კოლაბორაციაზე, ნაწილი გაიქცევა ქვეყნა და ნაწილი გაწევს წინააღმდეგობას და მოკვდება, და უკრაინის გამარჯვება არის დროის გახანგრძლივება და შანსები, რომ კიდევ სხვანაირად გავაკეთოთ რამე. ხო, და ამიტომ ეხლა დღეს რეალობა ასეთია, რომ ამ ომის როგორც არ უნდა დასრულდეს, თუნდაც ტრამპი მოვიდეს და თუნდაც არესტოვიჩი მოვიდეს, თუნდაც ნაძეჟდინი და არესტოვიჩი და ტრამპი მოვიდნენ და მოლაპარაკდნენ ერთმანეთში და შეაჩერონ ომი, რუსეთი ასეთ ფართო ინტერვენციას არავის წინააღმდეგ არ დაიწყებს რაღაც პერიოდი. მით უმეტეს თუ ნაძეჟდინი მართლა პოლიტპატიმრებს გამოუშვებს და თუ რუსეთში პოლიტიკური პლურალიზმი გაჩნდება და სხვა აზრთა სხვადასხვაობა და დემოკრატიის ნიშნები დაბრუნდება და ასე შემდეგ, კიდევ უფრო ანუ დემოკრატიული ქვეყნების მახასიათებელი არის, რომ ვერ ესხმიან სხვა ქვეყნებს და მით უმეტეს მარტივად ვერ ესხმიან. ამიტომ უკრაინის ომმა ჩვენ ასე ვთქვათ გადავადება მოგცა, გადაავადა პრობლემა. უკრაინის ომის გაწელვამ განსაკუთრებით და უკრაინის ომში რუსეთის მიერ გაწეულმა ზიანმა დანაკარგება და მათ შორის იმან, რომ აი აქამდე მოვიდა, რომ მართლა ეკონომიკური პრობლემები და ყველაფერმა თავი იჩინა და ნელ-ნელა ყველა რუსმა, არამარტო ელიტამ და არამარტო მთავრობამ, ყველა რუსმა დაიწყო გაგება, რომ სადღაც ომის წარმოება შენ დაგიბრუნდება რაღაცა გზებით და რომ ცოტა ხანი მოდი დავისვენოთ ამ მინიმუმ ეს განწყობა, რომ მოდი ამისგან დავისვენოთ და არ გვინდა მეორედ ეს შარი. ამიტომ მე არ ვეთანხმები იმ მოსაზრებას, თუ ვინმე სააქვს კიდე მოსაზრება, რომ საქართველო ყისიერი საშიშროების წინაშე დადგება და ამიტომ ვთვლი, რომ საქართველოს კაკრას ეხლა კიდევ ახლიდან აქვს რაღაც პერიოდი დრო, რომ გადაიაზროს, როგორ მოემზადოს და ბიძგება იქით, რომ კოლაბორაციისკენ განვითარდეთ. ჩემი აზრით დანაშაულია ქვეყნის საკუთარი ინტერესების წინაშე გავიმეორებ. ანუ ქვეყანათ მე ვთვლი თავისუფალ დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღების უნარის მქონე ხალხს, რომლებიც აირჩევენ, ანუ თავისუფალი გადაწყვეტილება ის ხარ არის, როცა შეიფრინო, აირჩევენ შენ რა გინდა რა. ისე ქვეყანა არ არის. ჩეჩნეთი, ანუ ბელორუსი დღეს არის ვასალი რუსეთის, რომელიც არის დიქტატორული ვასალი. უამრავი ვაფშე არ არის ბელორუსში კარგი ცხოვრ, უამრავი ჭკვიანი განათლებული და ასე შემდეგ ადამიანი ბელორუსიდან გაიქცა და ის პრობლემები, რომელსაც ბელორუსი გადიოდა და გადის, მე პირადად ყავს ბევრი ახლო მეგობარი ბელორუსი და პირადად საუბრებში ვლაპარაკობთ ამაზე, რომელიც ზოგი იქცხოვს, ზოგი აქ არის ჩამოსული, ზოგი უცხოეთ. ანუ ის, რომ მათ 90-იანები არ გაიარეს და იქ ნაღმი არ ქონათ ჩადებული, როგორც ჩვენთან ქონათ და რაღაც ნაციონალისტური რაღაცები არ მოხდეს, სამაგერო სხვა რაღაცები მოხდეს და დღეს ბელორუსმა დაამთავრა იმით, რომ ატომური იარაღია მის ტერიტორიაზე განთავსებული და რომ რამე ატომური სამიზნეა და მილიონი სხვა პრობლემა. კი, ბაზარი არ არის, ბელორუსი უფრო დიდი ქვეყანა, უფრო კარგი საწყისი მონაცემები ქონდა ევროპას პირდაპირ ესაზღვრება და ამიტომ ზოგი რაღაცეებში უკეთესი საწყისი მონაცემები ქონდა, მაგრამ არც ერთი გაგებით უკეთესი მაგალითი არ არის ვიდრე საქართველო. და ის, რომ ვასალია, კიდე ეგ ბრძოლა კიდე გასავლელი აქვს ვასალობიდან გამოსასვლელი. როგორც უკრაინაში მე ვცხოვრობდი 2004-ში რაღაც პერიოდი ცხოვრობდი უკრაინაში და იქ მე ლექციებს მიკითხავდნენ, რომ თქვენო რასე წინააღმდეგები თუ ამრუსებს, აი წუკლი პუკლი ეთამაშეთო, დედასფიცა ვარ, ანუ რასაც გინდა იმას დავიგინები. რამდენჯერ მე მქონდა ეს საუბარი უკრაინელებთან, რომ თქვე რა გინდაო რა შენი, ანუ ჩისტა კიევი იყო სუფთა საბჭოთა კავშირის დედაქალაქი, ანუ აი ვაფშე ჩვეულებრივი საბჭოთა კავშირი ხდებოდა და რა გინდათო თავს რაზე იწუხებთო და პროსტო 15 წელი დაჭირდა იმას, რომ მე აქედან მიმეწერა, რომ ე აბა როგორ ხართ თქვენ წუკლი პუკლის თამაში. მაგრამ მანამდე მიხვდა ბევრი იქ, რაც ხდებოდა, ეგრეც აღარ იყო მე 2010-ში, 2012-ში, სულ ჩავდიოდი ხო 10, 12, 16, როდის ვიყავი კიდე ჩასული, 18-ში თუ 19-ში და სულ გაქვს ეგ კომუნიკაცია, რომ იღვიძებენ ნაწილი. ნაწილი ისევ თავის იმას ცხოვრობს. ვერ მოთხოვე ქვეყანას ჩვენთანაც, რომ ჩამოხვიდე, ქუჩაში მინ შეხვდებაზეა დამოკიდებული, იმის მიხედვით რას დაგელაპარაკება და რა ზღაპრებს მოგიყვება. ხო, და ამიტომ ეგ ის, რომ ბელორუსი დღეს ამ წამს გამოიყურება, ვითომ, რათო გამოიყურება, მე ვერ გავიგე. ანუ სამართალი იქ არ არის, რამე სიტყვი დაგიჭერენ, რამეს გააკეთებ არ მოეწონებათ, ბიზნეს წაგართმევენ, ატომური იარაღი განათავსეს, ორი წელია ცხოვრობენ იმის შიში, რომ მობილიზაციას გამოაცხადებენ და ვიღაცა მესამე ქვეყანას უნდა შეუტიო და რითია კარგი ბელორუსი? ვაფშე არაფრით. და ერთნაბიჯია ჩეჩნეთისგან, რომელიც ჩეჩნეთი და ბელორუსი ერთდეგივია შინაარსით, პროსტა ეს ბარემ მიერ უკვე ვასალიც აღარ არის მიერთა ტერიტორია.
ტერიტორიად და ჩეჩნები კვდებიან უკრაინაში და ეგრე გვიზამენ ჩვენც, ანუ გაგუშვებენ და გვაუმებენ ვიღაცეებთან სადღაცას და მოუკვდებით და აქ იქნება ვიღაც დიქტატორი, ვერც სამართალს იპოვი, ვერც შენ ბიზნეს გამართო, ვერაფერს ვერ იზამ. ეგრე მუშაობს დიქტატურა, შინაარსი მაგაში, ეგ ოფციონალური კი არ არის, არ არსებობს, ვერ ხდება დიქტატურა სასამართლის სასამართლოს გარეშე, ვერ. ხო და ამიტომ მე ვაფშე არ ვთანხმობ იმაში, რომ ბელორუსი კარგი არჩევა, ანუ ხო და მერე ზურა ამბობს, რომ აბა რა არჩევანიაო რა, ხო და სიტუაცია რაში არის, რომ როდესაც ასეთ ამ რეგიონში ამ გამოწვევების წინაშე დგახარა ეს ქვეყანა, ვახოთ ცდილობდა მაგის ნამექს, მაგრამ მე ვარ ამისი პირველი ამომთქმელი საქართველოში, რომ ჩვენ უნდა გავიაზროთ რისკები, რაშიც ვზივართ, ნუ ვახომ შვეიცარია ახსენა. და ეს უნდა ყველამ გაიაზროს, რომ ამას ზურა მახარაძე კი ვერ დაგილაგებთ ლამაზად და თქვენ არ ინერვიულოთ და რომ ყველამ უნდა გაიაზროს რა არის მისთვის ეს ქვეყანა, რა არის მისთვის ერთმანეთი, რას ნიშნავს იბრძოლო და რომ უნდა ყველამ უნდა შევიკრიბოთ და გადავწყვეტოთ რომ არც ერთ შემთხვევაში ჩვენ სხვა გარე როჟის მოხვეულ აზრს არ გავატარებ, იმიტომ რომ ის მოგახვევს იმ აზრს, რომ შენ უნდა აქ თავრობები არ შეგეცვალოს იმის რომ გენდობოდეს და ამისთვის უნდა ყავდეს დიქტატორი და ის დიქტატორი მერე აქ დაალაგებს სიტუაციას, ისე რომ გახდები ჯერ ბელორუსია და მერე ჩეჩნია. თავისით ხდება ეს. ეგრე არ არის, რომ მოდი შენ რაღაცა გქონდეს და მოდი შენ ესე გააკეთე. ანუ იმპერიას, რომელიც გთხოვს, რომ გაიძულებს, რომ შენ რაღაცები აკეთო, იმას ჭირდება გარანტიები. დემოკრატია აქ ვერ იქნება. შენ ხალხი ვერ გადაწყვეტს რა უნდა, როცა რუსეთია ჩაწოდებაზე, როცა რუსეთი ითხოვს, რომ თქვენ უნდა რაღაცა გააკეთოთ, ის ვერენდობა იმას, რომ ხალხი აქ ხვალ რაღაცა პანიკაზე არ დაპანიკდება, ამ თავრობას არ გადაირჩევს, ვიღაც სხვას არ აირჩევს, მართლა ბოლომდე რაღაც მიტინგს არ მოაწყოს და რამე არ მოხდება. ამიტომ უნდა აკონტროლოს ძალოვანი სტრუქტურები, ამიტომ უნდა აკონტროლოს სასამართლო და აუცილებლად ხვდები დიქტატურაში. ანუ სხვა გზა არ არსებობს. ეს სხვა ქვეყნებიც ასეა, რომელი ქვეყანაც შეეცდება შენთან მოიპოვოს აბსოლუტური ძალაუფლება და რომელთანაც სრულ კოლაბორაციაზე წახვალ, მერე ეგეთ დათმობები გიწევს მასთან, სხვა გზა არ არის. ხო და ამიტომ ჩემი ხედვა არის ესეთი, რომ საქართველოს მოსახლეობამ უნდა გადაწყვიტოს საქართველო რა არის მათთვის, ვაფშე ქვეყანა თავისუფლება და მოუკიდებლობა არსებობს თუ არა, ანუ ის რომ საქართველოში უნდა დარჩეს ქართველი, არ ვეთანხმები მაგაზრში, ოღონდ სხვანაირად არ ვეთანხმები. ანუ მე ვთვლი, რომ თუ საქართველო როგორც ქვეყანა დაგინგრიეს, უნდა წინააღმდეგობა გაწიო და უნდა იბრძოლო და უნდა დაიბრუნო საქართველო. ჩემი ხედვა ასეთია. ის რაც 21-ში მოხდა, იქ ჩვენ უნდა გავერთიანებულიყავით, უნდა წინააღმდეგობა გაგვეწია და მანამდე გვებრძოლა, სანამ საქართველო არ გახდებოდა თავისუფალი. და ბახმუტს ააშენე ფახრიდან. ჩემი აზრი ესეთი, ანუ ისე მთელ ქვეყანას ვერ დააბახმუტებენ და ძალიან კარგად აშინებს ხალხს, რომ ო ბახმუტი. მაგრამ ანუ ოკეი, ანუ დაუშვათ, რომ მაგას ლაბა ავღანეთი, აი მერე კარგად ახსენა რა ავღანეთიო. ზუსტად კი ბატონო, ეგრე იყო სან ჩეჩნეთი პირველი ომისას, როგორც გინდა. ქვეყანამ უნდა გადაწყვიტოს რა არის მისი საკუთარი შინაარსი და უნდა გადაწყვიტოს, რომ ჩვენ ამას არ დავთმობთ. ყველაფერს ხვას ჩმორობა ქვია, ანუ კოლაბორანტობის გარდა ჩმორობა ქვია იმას. ბაბ დათვი რო გეტყვისო ბაბაია უნდა დაუძახო, ჩმორობა ქვია. მაგრამ ეგ რო გვერდზე გადავდოთ, ანუ თუ შენ ქვეყანას არ ინარჩუნებ ისეთი მართვის ქვეშ, როგორიც შენ თვითონ გისწორდება მოსახლეობას, მაშინ რისთვის? პროსტა რისთვის? ანუ რა მნიშვნელობა აქვს იმ საქართველოში იცხოვრებ, რომელიც ჩეჩნეთივით არის და აქ თავისი კადიროვია, თუ ჩეჩნეში იცხოვრებ? პრინციპში რა მნიშვნელობა, ანუ მთები იგივეა. სინამდვილეში, აი გულზე ხელი რომ დაიდოთ, უნდა ამიტომ დაფიქრეთ თქვენთვის რა აქვს მნიშვნელობა პირადად, აი მე რო იტყვი, აი მე აი აქ რო ვცხოვრობ. იმიტომ რომ აი ეს ბევრამეზე დაგაფიქრეთ, ბევრამეზე დაგაფიქრეთ, რომ პოლიტიკურად პასიურობა არ შეიძლება, რომ დასაკიდებელი ფეხზე არ არის, რომ საცობებში შკოდები ავტობუსის ზოლიდან ძრებიან და ასე შემდეგ. ბევრი რამე არ არის დასაკიდებელი, თუ საკუთარ თავთან მართლა გაიაზრებ, რომ ეს ქვეყანა ნინიას ბაღი კი არ არის და ვიღაცა ლუკაშენკო კი არ უნდა იჯდეს აქ და მდიდრდებოდეს და თავისი სასამართლო ქონდეს და ვისაც უნდა სჯიდეს და იმიტომ რომ ეგრე მოხდება აუცილებლად. რომ ეგრე მაგაზე თანახმა არა ვარ, რომ არა, რომ მე ვარ მოქალაქე და მე მომწონს ის მიდგომა, რომ მოქალაქეების ერთობამ უნდა მივცეთ პროცენტულად განაწილებული მართველობები სხვადასხვა საინტერესო პერსონაჟებს, რომლებმაც უნდა გადაწყვიტონ საიწავლენ, მე უნდა ვუთხოთ, რომ შენ აღარ გაგვისტორდა რა თქვი და ჩამოდი მაქედან სხვა დაჯექი და ეს უნდა გადაწყვიტოთ ჩვენ. მე ასეთი მართლობა მომწონს და ამისთვის მიღირ სიკვდილი. ამაში მუღამი, უნდა გადაწყვიტოთ გიღით თუ არა სიკვდილი. თუ თქვენ
არაფერი პრინციპი და არაფერი იდეალი არ გაქვთ და საქართველო თქვენთვის არაფერს არ ნიშნავს როგორც ქვეყანა და მაგისთვის სიმტვრი არ გიღირთ, ბაზარი არ არის, რომ თქვენ ქვეყანა არ გაინტერესებს, ანუ ეს არ არის, თქვენ არ ხართ ქვეყანა ქართველი, თქვენ ხართ ეროვნება ქართველი. როგორც მილიონი ეროვნებები არსებობენ, რომელიც თავისი ქვეყანა დაკარგეს და არიან ეროვნებად შემორჩენილები რა. ხო და მე ვარ აი ესეთი ჩათვალეთ, გინდა შვეიცარიელი, გინდა ებრაელი, რომელიც თვლის, რომ ჩვენი ქვეყანა არის ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც ქვეყანა, როგორც იურიდიული ერთეული, რომელი ერთეულის სათითაოდ ერთეულები ვართ ჩვენ, რომლებიც ერთმანეთში ვბჭობთ და როგორც გადაწყვეტთ, ისე იქნება და არავინ რუსეთიდან პრიკას არ გამოგვიგზავნის რა. მერე კი ჩვენ შეგვიძლია გადავწყვეტოთ, რომ მოდი დღეს აი ხავირჩიოთ ეს, რომელიც რუსეთიდან პრიკაზებს ცოტა ხანი მოუსმენს, მაგრამ იქ ყოველთვის არის ეგ ზღვარი, რომ ვასალი რო გავხდებით, მერე კონტროლი აღარ გვექნება და მაქამდე არ უნდა მიუშვა, როგორც კი ესენი გავასლებას დაიწყებენ, აფ, ვსიო. ეგ ხიდი უნდა გადაჭრა. ამიტომ ჩემთვის ხედვა ასეთია, რომ ამ სიტუაციაში, რომელიც 3 წლის წინ თუ 4 წლის წინ საქართველოსთვის ბევრად უფრო სავალალო იყო და მოსალოდნელი იყო ომი და მოსალოდნელი იყო საბჭოთა კავშირის აღდგენა, დღეს ეს რეალობა ძალიან უკან ჩაიწია უკრაინის დამსახურებით და საქართველომ მიიღო საჩუქრად რაღაცა დრო იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ დაფიქრდეს და გონს მოეგოს რა გამოწვევების წინაშე არის. და ჩემი აზრით, ქვეყანა საქართველო თუ არსებობს, ოღონდ ქვეყანა საქართველოს სიტყვა ქვეყანა თუ არსებობს, ქვეყანა საქართველოს ერთადერთი ისტორი გადაწყვეტილება არის, რომ უნდა თავისი დაცვის პოტენციალი გააძლიეროს ისე ძალიან, რომ მეორე დრო და როდესაც იქნება თუ გადაწყვეტს რუსეთი, რომ კიდევ ასეთ შარში გაყოს თავი, უნდა მაგაზე დაფიქრდეს, რომ დედა არა ესენი უარესი შარი, იმიტომ რომ საქართველოს რელიეფის და რაღაცების გამო მამენტ უარესი შარია ვიდრე უკრაინა. და არ გააკეთოს ეს. და პარალელურად უნდა შემოიკრიბოს მოკავშირეები. ანუ საქართველოს შრომა, ჩვენ ამაზე უნდა ვიშრომოთ ქართველმა პოლიტიკოსებმა, ერთის მხრივ გავაძლიეროთ საქართველოს თავდაცვის უნარიანობა, მეორეს მხრივ კი ბატონო გავაძლიეროთ ეკონომიკა და სოციალური დაცულობა და ასე შემდეგ, რომ ესეც სამხედრო სიძლიერეს ემატება და თავდაცვის უნარიანობას და გავაძლიეროთ მოკავშირეობა. ვაბშე არ არის ტრუხა ბაზარი ის, რომ ისიც, რაც მე არ ვიცი თქვენ როგორ ხართ და ის, რომ დასავლეთმა ამდენი დახმარება გაუწია უკრაინას, საერთოდ არ იყო ფაქტი და რამდენადაც რუსეთმა რაღაც გამოცდილებები მიიღო, რომელი გამოცდილებების გამოც სინამდვილეში დიდხანს არავის არ დაესხო, რამდენადაც რუსეთს გამოცდილი ჯარი ყავს და მაგარი ბიჭები და რაღაცა, იმ ბიჭებს მეორე ომში თავის კურა ასეთი სისულელისთვის ძალიან ძნელია. ომები, ყველა ომის გამოცდილება მაგას გეოვნება, რომ ისინი ხარო დაბრუნდებიან, კი გაწვრთნიან ტრენინგებს დაიწყებენ და რაღაცებს, მაგრამ რუსეთი მეორე ასეთ ავანტურას აღარ იზამს დიდხანს. და ამასობაში დასავლეთმა პირიქით გამოცდილება მიიღო, დასავლეთმა გამოფხიზლდა, აღმოაჩინა, რომ მტრები არსებობენ, რომ ომები არ დასრულდა, რომ გაერო ვერ მუშაობს თლიანად ისე, სანქციები ვერავის ვერ აჩერებს ისე, როგორც ჩაფიქრებული იყო და ამიტომ დასავლეთთან ბევრად უფრო მეტად შეიძლება მუშაობა იმ მოკავშირეობის ფარგლებში, რომ რა დახმარებებს კი ბატონო, შენს მაგივრად არავინ არ იომებს, მე ჩემთვის ცოტა გასაკვირია ზურამახარაძის პოზიცია, რომ 21 საუკუნეში რაღაცები ვერ გაუგია თუ მას გონია, რომ ვინმე ვინმეს მაგივრად იომებს და ასე აფასებს მეგობრებს ბჭყალებში, რომ აბა შენ მაგივრად თუ არ იომ ამაში რა მეგობო, ოკეი, რა ვიცი, კი ბატონო, მაგას ერქოს მეგობარი. მეგობარი ქვეყანა სავარაუდოდ ჩვენ არ გვეყოლება, თუ ძალიან, ანუ თუ ძალიან მაგარი მოკავშირე არ იქნება. იმისთვის, რომ მეგობარი გახდეს რომელიმე ქვეყანა, შენ უნდა იმდენი რამე გაიღო მისთვის და იმდენი რამე გაიღოს იმან, რომ მერე მეგობარი გახდეს და იმ ადამიანებმა შენი მიწისთვის სიცოცხლე გაწირონ. რაც თითქმის შეუძმით უმეტეს იმ პირობებში, ანუ ერთია ჩვენ რო დაგვესხეს თავს აზერბაიჯანი, შეიძლება მართლა რაღაც გამოაგზავნონ ავსტრალიიდან და ამერიკიდან რაღაცა რაზმები და აქ ჩააყენონ იმის ხათრით, რომ სოფლიო წესრიგი არ დაირღვეს და არა კონკრეტულად საქართველოს მიწის გულისთვის, მაგრამ მეორეა, როცა ატომური სახელმწიფო ომობს და ამბობს, რომ სხვა ატომური სახელმწიფო არ ჩაერიოთ, ვერ ჩაერევა და რა ვიცი რა, რა დიდი ცოდნა ამას უნდა. ხო და ამიტომ რა თქმა უნდა საქართველოს უნდა ჰქონდეს თავისი ცოცხალი ძალის იმედი მხოლოდ, მაგრამ მოკავშირეებთან უნდა იმუშაოს იმაზე, რა დახმარებებს როგორ უფრო ეფექტურად ვიდრე უკრაინის ომში მოხდა გაწევენ შემდეგ ჯერზე. და ფანჯარა არსებობს იმისი, რომ რამდენიმე არჩევნების ციკლი ევროპულმა
politicosema cargat gaiazres eschipatebi, anu, cam obchizle bulebi, anu, roeunebi, ghijir, mero, ise, irasat zura ambob, strau, bro, zuras. Zura s-a tovela para că mi-a tăuit drăzea. Mi-a zura s-a tăcut Simona ce mi-a ce mi-a zis simpatiuria. Ubraud mere s-a itat sau ida mi-u rebelia. Tore s-a tăcut Simona ce mi-a dahlo biter tegi veguac. Da ce mi codna este ico s-a irtu naționale bidanro. Cada ce risc zebit tăuit drăzea igi veconda. Da mere ratom gaz dani bida. Tore ok, hoda s-a tăcut Simona ce mi-a egaris rom. S-a cartuluari tul vitare bași. Da ro cirdeba mocaușire bida cirdeba gazlireba. Da, ma choris gazileba martu iarahi iarari. Anu im ruset ma ise vesunda itso desro. Ez dasauletis dasauleti urtiertobebi. Ma choris cine tana ceileba. Ise guags da lagebuliro. Cuent inar de graimes datreba. Ise u sancțieps, ise u probleme, ise u autobis gazuleps, ise u da ganshoebi tarsulis gan roca amis amasro ambobdi. Zurasta analogia amaze gavavole dakcin odnen. Ehla amaze agaravin agar dakcinis. Anu Rauvi da stăvile diplomate pe tânăr urtietul ma corcuri așa irtchel da arăvui știți să sătilu arări arăperi să cartelos riscăbi da arăvui nergone pro da ica ic xuară realuri arăvui maga saram bops adre am bopden sul anu gijui cau picior gijui cauvi rogor zura ico contest gijui cauvim zura xeli cara ruseti scând mai este ani amasam merot sau stilo pro gavugu adamianu sa este ai მესემ გონია შეიძლება მე ვწდები შეიძლება მართლა ზურა ფულს იღებს და ფული თავარი ამისთვის შეიძლება ფულს როგორ არიღებს მაგრამ მე მგონია რომ რაღაც დოზით მართლა ჯერა რასაც ლაპარაკობ ხო და ჩემი აზრით ამ იმედ გაცრუებამ თქვათ დასავლურ ხარდაჭერაში ამ დაცინო ამ რაღაცამ ხელი კრა რომ გადასულიყო იქით მხარეს და აი ხანდახან მე ჩემ თავში მე მithქვამს ეს მიღიარებია რომ მეც მიფიქრია ხალხს რო ველაპარაკები რომ ბიჭო მოდი ერთად დავდგეთ მოდი რაღაცა და რო ვერ უგძნობ ამაზე გამოყოლას მეც მიფიქრია რომ ერთი ამათი დედაც აი გადავალ რუსებისკენ და ვაფშე ვაჩვენებ ამათ ყველა სეირს როგორ აი სუ მოუყომარებ ყველა მე ხო ყველაზე კარგად ვიცი საქართველოს როგორ დავამარცხო ისევ ბრაზდები იმ შეგზნებაზე რომ რატო არ გესმით როგორი მნიშვნელოვანია ერთად დადგომა როგორი მნიშვნელოვანია გადაწყვეტა იმისი რომ ქვეყანა რა არის როგორი მნიშვნელოვანია გადაწყვეტა იმისი რომ ჩვენ ყველამ უნდა ვიშრომოთ ყველამ უნდა გავიღოთ ყველამ უნდა დავდგეთ დაცვაში და რომ არ უყავს ჩვენ იმისი ფუფუნება მე ამაზე იწყებს ზურა სპეციალოთ იწყებს ამაზე ლაპარაკს რომ ჩვენ დღეს ხუთი ბრიგადა გვყავს არასრული და აბა რა გვეშო ხო და ბაზარი არ არის ხუთი ბრიგადით არაფერი არ გვეშველება არასოდეს ეს ბოლო 12 წელი რომ ხუთი ბრიგადა გვყავს და ხელი არ გაუძრები ამ თავობას რისი ბრალია და მანამდე ვთავრობ და ეხლა ამაშია საქმე რომ ჩვენ რომ იმ რეალობის წინაშე ვიდგეთ აი ხვალ რო 22 წლის 24 თებერვალი იყოს და ომი იწყებოდეს მაშინაც ეხლა უნდა დაგვეწყო ყველაფერი იმით რომ გაკრას ჩვენთვის რუსეთს არ ეცლებოდა მაგრამ ეხლაც ის რეალობა დამდგარი დღევანდელ დღეს რომ ამ ომში ჩათრეულობის ფონზე ამ ომისგან მიღებული ზარალის ფონზე ამ წარე გამოცდილება მიღებული სამხედროების და პოლიტიკური დარტყმების და ყველაფრის ფონზე რუსეთი რაღაც პერიოდი სრულ ინტერვენციას აღარსად ეცდება რაღაც პერიოდიანი ფანჯარა გვაქვს და ეს ფანჯარა უნდა მოვასწროთ, გამოვიყენოთ ერთჯერ ერთმანეთში მოსალაპარაკებლად, რომ ქვეყანა უნდა დავიცვათ, მერე ამაში მოსამზადებლად, რომ დავიცვათ, იმისთვის, რომ როცა რუსეთი თუ კიდევ ერთხელ მობრუნდება, ამაზეც ვილაპარაკებ, თუ კიდევ მობრუნდება რუსეთი იმ ხარეს, რომ უნდა გააგრძელოს სრულმასშტაბიანი ინტერვენციები, იმ მომავალში ჩვენ ისეთი ცუდი საკბილო ვიყოთ და იმ გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც უკრაინისგან მიიღო, რომელიც კარგ საკბილოდ მიაჩნდა ანუ მიაჩნდა რომ სამ დღეში აიღებდა ის ვერ აიღო და მე იფიქრებს რომ აუ კიდე შარში გავეხვევი კიდე ყველაფერს ამ ყველაფერს იზამენ და შედეგი არაფერი არ დადგება და იგივე დაგვემართება და ეს საუბარი იქნება რუსულ ელიტებში და იმ ჩვენი გაძლიერებული დაცვის უნარით შანსია რომ გადავრჩეთ შანსია რომ არასოდეს არანაირი ავღანეთი არ მოხდეს კარგი შანსი ანუ ასე იგეგმება პოლიტიკა სხვა გზა არ არის ანუ 100% ვერ ამ თვითონაც ამს ვერ ამ ვერაფერზე ვერ მოგცემს ხო და დიდი შანსია რომ არასოდეს მოგვიწიოს ავღანეთი ან შანსია რომ დაიწყონ რაღაც ინტერვენცია და უკვე რახან როგორც ჩვენ 2008-ის გვეშინია ესეთივე შიში ექნება თ უკრაინის რომ გაგვეწელება და ესეთ ამბავში გადაიზდება და ასეთი შედეგები დადგება და რომ მოვა ის რეალობა რომ ჩვენ დავიწყეთ წინააღმდეგობის გაწევა უფრო მალე გაჩერდნენ რაც ამ ომშიც მოსალოდნელი იყო უბრალოდ აი ესე ლოგიკურ ირაციონალურ რაღაცაში არიან ჩართული იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი არ ქონიათ და ამ თაობას გამოცდილება არ აქვს რაში ჩაითრიეს თავის ქვეყანა და როგორც კი ეს ომი დამთავრდება როგორც არ უნდა დამთავრდეს როცა რუსეთი შეაფასებს თავის
ჯამში ყველანაირ რა დაკარგეს, ყველაფერი რა დაიზიანეს და რა გაიფუჭეს. კიდევ უამრავი დიდი, როგორც ავღანეთმა გამოიწვია ტრაგედიები შინაგანი საბჭოთა კავშირისთვის, ესეთი ტრაგედიებს დაიგროვებენ მრავალი წლით. ამიტომ ჩემი აზრი არის, რომ საქართველომ კი არ უნდა კოლაბორაციაზე კი არ უნდა იფიქროს და ქართველმა პოლიტიკოსებმა კოლაბორაციაზე კი არ უნდა იმუშაონ, რომ ქართველმა პოლიტიკოსებმა უნდა იმუშაონ შიდა ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებაზე, იმისთვის რომ არასოდეს დაკარგონ თავისუფლება და არასოდეს არ დაკარგონ არჩევანის უფლება. არჩევანის უფლება როგორც საარჩევნო დონეზე, ანუ რომ აი პოლიტიკური აქტორები აირჩიო, გადაირჩიო, აირჩიო, გადაირჩიო, ასევე არჩევანის უფლება, რომ სოფლიო ასპარეზზე აირჩიო, ვისთან როგორი დამოკიდებულება გექნება. და ამ გზით ისიც იქნება, რომ ეკონომიკაც უკეთესად იმუშავებს და ყველაზე ერთნაირად იმუშავებს და არა მარტო ვიღაც დიქტატორის პირამიდაზე, სამართალიც უკეთესი იქნება, იდეალური არასდროს არ იქნება, კორუფციასთან ბრძოლაც უფრო გამოვა, ნეპოტიზმთან ბრძოლაც უფრო გამოვა და ასე შემდეგ. და ოღონდ, რა თქმა უნდა, ჩემი აზრითაც უსაფრთხოება არის, მთავარი მე ვარ ეს ჩემი მიდგომა, ჩემი პარტიის მიდგომაც ეს არის, რომ საქართველოს მთავარი პრობლემები არის უსაფრთხოება, დემოგრაფია და განათლება. და რა თქმა უნდა, უსაფრთხოებაზე უნდა ვიზრუნოთ პირველ რიგში. მე ზურა ჯაბარიძესთან ჩემი საუბარი ამაზე თუ არ გახსნათ, უნდა ნახოთ და ყოველთვის ამას ვისაუბრებ, რომ მე ჩემი უსაფრთხოება ეფუძნება არა იმას, რომ ვიღაცა დიდ სტრაკი უთამაშო, ანუ პუტინთან რამდენადაც ვიდეოდან გამოჩნდა, ზურას წარმოდგენია, რომ პუტინთან არავინ არ ლაპარაკობს. ძალიან ხშირი დიალოგი არსებობს, შეიძლება ხა პირადად პუტინთან არ ლაპარაკობენ, მაგრამ რუს სხვადასხვა დიპლომატებთან ზოგადად, ანუ მიშას დროსაც კი იყო და ამა დროსაც არის. და არ არის იქ გეფი არ არის, ანუ პუტინის დღევანდელ პუტინის მთავრობასთან საქართველოს როგორც ქვეყნის საუბარი შეუძლება, არ გესაუბრება როგორც ქვეყანას. ის გეუბნება, რომ ანუ ასალი იქნები, ან არ მაინტერესებ. ამიტომ არ შენ არ გაგესა, არავის არ გაეს, არაფერი არ გამოდის. პუტინის მთავრობა თუ არ დასრულდა, საქართველომ უნდა როგორც ისრაელი ციხესიმაგრედ გახდეს და იდგეს შუბებით, ელოდებოდეს თავდასხმას ყოველ დღე. მეტი შესაძლებლობა პუტინთან არ არის. და პუტინი უბრალოდ ძალიან ბებერია და საკუთარი პოლიტიკის აღება და მით უმეტეს ესეთი გრძელვადიანი პოლიტიკების, რაზეც ზურა ლაპარაკობს 20 წლიანი და ასე შემდეგ, პუტინზე გათვლა ძალიან არასწორად მიმაჩნია. პუტინი შეიცვლება, შემდეგი მთავრობა მოვა და იმასთან იქნება მე ახალი გზები საპოვნი და ყოველთვის კარგი დასაწყისია, რომ შენ იყო ძლიერი. ანუ შენ ნებისმიერ ჩეჩნეთიც რო ხარ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შენ იყო საშიში რუსეთის წინააღმდეგ, რომ ვინც არ უნდა მოვიდეს რუსეთის მმართველობაში, კადიროვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმასაც შეაშინოს, რომ მე არ უნდა გამაბრაზო, თორე ისეც მოვაწყობ, რომ ხო და ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძალიან ძლიერები ვიყოთ და იმას კი აქედან, იმას კი არ უნდა ლაპარაკობდე ჩემი აზრით, რომ კოლაბორაციაში შევალ და ხახო თქვენ არ ინერვიულებთ ყოფილიქით, მე მგონია, რომ ხალხს უნდა ამას უხსნიდეთ, რომ ჩვენ აი ამ რეგიონში ვართ, ძალიან სახიფათო რეგიონია, მე ამას ვაკეთებ სულ. Просто ორი წელია მისმენთ, თორე მე სუ ამას ვაკეთებ, რომ ვამბობ, რომ ყველამ უნდა იცოდეს თავდაცვის შესაძლებლობები, კარგი იქნება თუ როდესმე ჩვენი მთავრობა გამოფხიზლდება და ეს თავდაცვის შესაძლებლობებს გაერთიანებს და საყოველთაო თავდაცვის სისტემებს შექმნის და ჩვენ უნდა მზად ვიყოთ, სულ ამ მესიჯს უნდა ვასხივებდეთ, რომ ჩვენი გაუპატიურება შეუძლებელია, ჩვენ არ დაგნებდებით არც ერთ შემთხვევაში, არ არსებობს. ერთადერთი გზა ჩვენთან არის ლაპარაკის, რომ დაგველაპარაკე, შეგთავაზე, გვევაჭრე და მოვილაპარაკოთ. რა მე სულ ამას ვიმეორებ, მე რუსებთან ურთიერთობ, მათ შორის ოპოზიციური დღევანდელი ოპოზიციის ლიდერებთან, მათ შორის ნაძეჟდინთანაც და როცა რომელიმე სხვა რუსი მოვა, რომელთანაც ლაპარაკი ვაფშე შეიძლება, ძალიან მომხრევარ ურთიერთობის. და თუ არა და შეუძლებელია ლაპარაკი ადამიანთან, რომელიც ამბობს, რომ მე მან დიქტატორი, ანუ ქვეყანასთან, რომელიც მე ამბობს, რომ მე მან დიქტატორი უნდა დავნიშნო, რომ ვენდობოდე, რომ ის თქვენი ვასალური ტერიტორია არ გადაუხვევს იმ გზიდან, რასაც მე გეუბნებით, ამას ამბობს რუსეთი. ხო და ის დიქტატორი მერე აქ იმას ედემს ააშენებს, ის მერე ცდილობს, რომ არ დაენგრეს ეს თავისი დიქტატურა, იმათ შორის რუსეთი თხოვს, რომ შენ რამე ხიფათები, რატო გექმნება მან ეს მუდმივი, მაგალითად ყაზახეთში სუეს პრობლემა არის, რომ იმას არ უნდა მოირიყეს ის, თორე რუსეთს იმხელა ჩადებული იმედები აქვს მაგაში და რომ ეგ როგორ შეიძლება. იგივე ბელორუსში, ანუ სადა აქ ბელორუსებს უფლება როგორი სასამართლოც უნდა ისეთი ქონდეს და ვაფშე არა აქვთ, იმიტომ რომ ის სასამართლო პრობლემას შეუქმნის ლუკაშენკოს და ლუკაშენკოს პრობლემა პუტინის პრობლემა. ხო და იგივე მოხდება აქ. ამიტომ ეგ
poziția rom șen ruseț kidi ak rogor ikhnebi da rasarats gina is ikhneba imedia da sabutero sruli absoluturi da tknari tqvilia egegre ar gamodis anu sheizleba tqvilad jghers magram sinamdloshi egegre ar gamodis putintan urtiertobashi ყველა მთავრობა იყო და პუტინთან საუბარი არ გამოდის, იმიტომ რომ ის საქართველოსაც, ბელორუსსაც, უკრაინასაც, ყაზახეთსაც, სომხეთსაც განიხილავს როგორც ვასალებს, რომ მისთვის ყველანაირი სხვანაირი პოზიცია საფრთხის შემცველია და არანაირი სხვა ვარიანტი არ არსებობს, ის რომ შენ როგორც გინდა რაც გინდა ის გინდა ის გინდა ეგრე არ მოსულა. Მე საერთოდ არ ვარ პირადად მე საერთოდ მკიდია ნატოში შესვლა, მე ნატოში შესვლის მომხრე, ანუ მათ შორის ნადეჟდინის მივწერე რომ მინდა მეთქი ინტერვიუ ჩამოგართვა ღიად და მათ შორის კითხვებში ეგ მიწერია რომ თქვენი აზრით საქართველოს ნატოში იმიტომ მიდის რომ ნატო ევასება თუ იმიტომ რომ რუსეთის ეშინია და სჭირდება უფრო მეტი მოკავშირე და სიმყარე. გაიგე, ანუ თავდაცვის უნარიანობის დიდი ნაწილი არის შენი მოკავშირეები და ნატო არის მოკავშირეობის შესახებ კონტრაქტი, რომელიც შენ გხდის ტიტანიუმისას. თორე მეტი კი არა, მე ვაფშე ფეხზე მკიდია გინა ნატო და გინა ვი, თუ გინა ჩვენი ნატო შევკრათ, იაპონია, ისრაელი, პოლონეთი, ვიღაც რავი პოლონეთი ნატოდან გამოვიდეს და უკრაინა და ისეთი საშიშები ვიყოთ ჩვენზე თავდასხმა, ისეთი საშიში იყოს, რომ იგივეს ნიშნავდეს და სუ ფეხზე მკიდია ნატო. ხო და მე ამ მიმართ ჩემი პრეტენზია ამ მაგ პოლიტიკურ ორგანიზაციასთან ამაზეა, რომ იმის მაგივრად რომ იმუშაონ საკუთარი თავდაცვის გაძლიერების მიმართულებაზე და ილაპარაკონ, რომ ჩვენთვის მთავარია საქართველოს როგორც ქვეყნის თავისუფლება და დამოუკიდებლობა და უნარი მიიღოს საკუთარი გადაწყვეტილები და შეცვალოს საკუთარი გადაწყვეტილები როგორც უნდა, მე კიდე შეცვალოს თუ ეგრე უნდა და ყველა ქართველი ადამიანის თავისუფლება და ყველა ქართველი ადამიანისთვის თანაბარი სამართალი და შესაბამისად მათი არჩეული ლიდერები და მათი შეცვლა და ასე შემდეგ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი და მე გამოვიდეთ იმ პრობლემ, ანუ ეს თქვათ, რომ ეს ამიტომ ვამბობ, რომ მე არ მიმაჩნია, რომ პოლიტიკოსი უნდა მარტო უყურებდეს რა ხდება დღეს და არ ფიქრობდეს იმაზე, რა უნდა მას, ეგრე საქართველო არ გადარჩებოდა არასოდეს, ანუ დიდი ხნის წინ გახდებოდა ალბათ თურქეთი. ანუ საქართველო შენ უნდა გადაწყვიტოს, შენ გულში ყველა ქართველმა უნდა გადაწყვიტოს რა არის საქართველო მისთვის, მე ეს ერთმანეთს უნდა გაუზიაროთ, მე უნდა ვირჩიოთ ჩვენი ლიდერები, რომლის ხედვასაც ჩვენ ვიზიარებთ და იმან უნდა წაიყვანოს საქართველო იქით, საითაც ხედავს რომ საქართველო მისაყვანია. თორე თავის თქი არ მივა საქართველო, მარტო პრობლემები თუ აგვარე და მარტო ეხლა გადაწყვიტე რომ ვაიმე დღეს აი მანქანა გაფუჭდა, სტუპიც არ მუშაობს და აღარ გვინდა მანქანა და გადავშდეთ ავტობუსზე. კაცო, გამოსასწორებელია ის ფეხის მოჭრის მაგალითი რომ მოყავს, ისევ ცუდად თამაშობს იმითი რომ ადამიანების მან ტექნიკაზე უნდა ილაპარაკო. ქვეყანა არის მექანიზმი. ხო, გაფუჭდა ბორბალი რა, ერთი ვარიანტია ბორბალი გააძრო და გადააგდო და მეორე ვარიანტი რომ დაიწყო შეკეთება და მოიტანო სხვა ნაწილები რა, მოარგო, მიასვარკო რა, ყველას შრომა. ხო და აღარ გვინდა სიარული კი არ უნდა იძახო, სადღამი ვიდივარ, უნდა თქო რა არა, გავარემონტებთ, დავდგებით, მოუხვევთ, ხო რული გაფუჭდა, რულსაც გავასწორებ, არა უშას. ხო და რა ხან მაკეთ წავიდა ალეგორიებში. ხო და ამიტომ ჩემი ხედვა ესეთია, რომ ანუ ერთის მხრივ უნდა პოლიტიკოსმა ადამიანებს აუხსოს, რომ ნამდვილად ძალიან რთულ რეგიონში ვართ, ძალიან რთული გამოწვევები გვაქვს და ასე შემდეგ, შვენად ხედავთ. მეორე უნდა თქვას, რომ ამ გამოწვევებისგან თავის დაზღვევა არის თავდაცვის უნარიანობის გაზრდა, რომელიც გულისხმობს ერთის მხრივ საყოველთაო ჩართულობას თავდაცვაში და ყველა საკუთარ მზაობას, რომ მე დავიცავ ქვეყანას და მე არა მარტო იარაღის ქონით და წოდნით და თქვათ რაღაც ვიდეოების ნახვით როგორ გადარჩე და შენ თვითონ ტყეში სიარულით და ვარჯიშით და რაღაცით ამ ყველაფერში, არამედ სწორი მოკავშირეების არჩევით, სწორი კონტრაქტების დადებით, სწორ კავშირებზე გასვლით. ჩვენ რა დასავლეთი აპრიორი კი არ ავირჩიეთ, მეტი არავინ არ, ანუ მეტი არავინ არ გამოდის ეგეთ კონტაქტზე, თორე ბაზარი არ არის. ხო და ამიტომ არის ნატო ყველაზე არჩევანი ამ განტოლებაში რა, უბრალოდ ანუ აი ამ მოკავშირეობის აწყობის სისტემაში და იმაში და იმაში ნატო არის ყველაზე ძლიერი და ესეც არის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება და ასევე კიდევ სხვა ეკონომიკური გზები, განათლება, დემოგრაფიული პრობლემების გამოსწორება და ასე შემდეგ, ყველაფერი არის იმის გზა, რომ გაძლიერდე ისე, რომ შენ ამ რეგიონში გადარჩე, რომ შენთან შარი არ ღირდეს შარად. ჩემი ხედვა ისეა და არა ის რომ ტრაკი მისცე, რა ვიცი. ხო და ის რომ
საქართველოს ამისი დრო არ აქვს, არის ტყუილი. ანუ მე ჩემი ზოგადად კომენტარი არის ხოლმე, რომ ქართული ოცნება ჩარჩა 2008 წელში და ამ მომენტში როგორც ზულალაპარაკობ, ზურა დარჩა 2 წლის წინანდელ ამბავში. 2 წლის წინ ბევრად უფრო მოურიგდებოდი ზურას იმაში, რომ გამოუვალი ვითარება დავეთანხმებოდისავით რა, ვიდრე დღეს. ანუ ის რომ რუსეთმა ეს ომი დაიწყო, მე სადღაც 4 დღის მერე დავწერე, რომ ყველაზე დიდი შეცდომა დაუშვა მეთქი, ეგ არ უნდა ეკნა, ჩვენით უნდა დაიწყო თქო თუ რამე უნდა და მართალი ვარ, ანუ მე მკვდარი ვიქნებოდი უკვე, მაგრამ სიტუაციას უკეთესად დააწყობდა. ხო და ის რომ რუსეთმა უკრაინას უკბინა, რომლის დაღეჭვის თავიც არ აქვს, სინამდვილეში არის ჩვენთვის ნაჩუქარი დრო. არა მარტო ეს სანამ ომი მიდის, არამედ ომის მერე სანამ გადახარშვა იქნება რუსეთში და მერე ახლიდან აწყობა და მერე როდის გაემზადებიან და მერე როდის და ეს პერიოდი ჩვენ შეგვიძლია დავხარჯოთ ამ თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებაზე, როგორც ჩვენ შიგნით და გამოვიყენოთ ის, რომ ჩვენმა თანამოქალაქეებმა თვალი გაახილეს და მიხვდნენ რა ასაშიშროების წინაშე ვართ და გავაგებინოთ, რომ ტრაკის მიცემა კი არ არის მეთოდი, გაძლიერება არის მეთოდი. და მეორე მხრივ დასავლეთთან ურთიერთობაში, რომ იმათაც გამოიგამოფხიზლდნენ და დაინახეს, რომ ეს რისკები, რომელზეც ჩვენამდე ხას ლაპარაკობდით, გამოგონი და ტყუილი არ არის, თვითონაც ხვდებიან ამას და თვითონაც ესმით, და იმათაც დავიხმაროთ იმაში, რომ აი მოკავშირეებად დაგვიდექით და გადაგვარჩინეთ და ჩვენ თქვენთვის გადაურჩებით და გამოგადგებით და თქვენ ჩვენთვის გაირჯებით ქემაინც ფინანსურად და სამხედრო თვალსაზრისით. და არის ამაზე მზაობა, შემიძლია 1027 ინტერვიუ ჩავწერო დიპლომატებთან, თუ გჭირდებათ იმის შესახებ, რომ ყველა ხვდება ყველაფერს. ანუ რავი, თუ ვინმე ეჭვგეპარებათ, რომ დასავლეთში არ დარჩა ვინც რამეს ვერ ხვდება, მე მგონი ეს იყო პასუხები, რაზეც უნდა გამეცა. თუ რამე ზურას ნალაპარაკებიდან რამეზე გაქვთ კითხვები, რაც მე არ ვუპასუხე, დაწერეთ კომენტარებად, ნამდვილად ძალიან მიჭირს ეს ლაივში წავიკითხო და არ ვიცი, შეიძლება აი ამას ვამ, შეიძლება ცუდი პოლიტიკოსი ვარ, იმიტომ ზედაპირული პასუხის გაცემა, მაგრამ გული მეთან აღრება ხო, აი სულ მეფიქრება, რომ ამაზე ეგრევე აი ამას მოიფიქრებენ, ამაზე ამას მოიფიქრებენ და არაფერი არ გამო, ანუ ადვილია, ადვილად გამამტყუნებენ რა და ამიტომ უნდა კარგად მოვიფიქრო. ხო და ამიტომ მირჩენი რომ დაწეროთ, წავიკითხავ და შემდეგ კიდე ერთ ვიდეო ანუ ჩავწერო version 2 და იქ მოვყვები თუ რამე ეხლა არ თქვი იმას. იმედია პირველად დონეზე დაგანახეთ ერთის მხრივ ზურას პოზიციაში რა არის არამყარი, მეორე მხრივ ჩემი პოზიცია როგორია, ჩემი მიზანი უფრო აი ამ საუბარში მე ესე ვთვლი, რომ აი ამას ვაშავებთ ბევრი, რომ ზურას რა შედავები კაცო, შენ მოყევი ჩვენ როგორ ხედავთ და მე ხალხმა გადაწყვიტოს რომელია მართალი რა. ხო და რომელი არ მართალი რა, დაუშვათ ზურაც ფულს არავინ არ უხდის და სიმართლეს ამობს თავის გულში, როგორც ფიქრობს. კაცო, ხალხმა გადაწყვიტოს რომელი გზაა, რომელი საქართველოა, მისი საქართველო. ხო და просто მე არ ვეთანხმები რა იმაში, რომ თუ აქ ხვალ რუსები შემოვლენ, ზურას პოზიცია არის, რომ ჩაუკოლაბორაციოვდება და ჩაუძმაკაცდება და რავი, თვითონაც ახსენა და თავს განიხილავს ერთ პიროვნულ ლიდერად. ვიღა ვახოს პოზიცია არის, რომ ამ ქვეყნიდან გაიქცევ და ჩემი პოზიცია არის, რომ მე არსად არ გავიქცევი, მე გავწევ წინააღმდეგობას და იმის იმედად, რომ ჩემნაირი ბევრი მოგროვდება და წინააღმდეგობის ხარჯზე ჩვენ შევძლებთ საქართველოს უკვე დღესაც კი, მოუმზადებელი საქართველოს შემთხვევაშიც კი, საქართველოს ოკუპაცია ისე ძვირად დაუშვათ და კოლაბორანტები ისე დავამარცხოთ, რომ ბოლოს როცა იქნება რამდე, მე ჩემთვის ზღვარი არა აქვს საქართველოს, ანუ ზურას ეს ეშლება, რომ ჩემთვის საქართველოს გადარჩენა პირადად ჩემთვის, აი მე დღეს და ჩემი შვილი როგორი ცხოვრებში კი არ არის, საქართველო უნდა გადარჩეს როგორც ქვეყანა და ჩემთვის მე ეს მივიღე, შესაძლოა ეს მაგალითი მე ავიღე არაბების განდროულების თავისი მიწებისთვის იბრძვიან 200 წლიან ომში, აი ჩემთვისაც ესეა, მეც მზად ვარ 200 წლიანი ომი ვიომო მე პირადად. ხო და მეરે ყოველას ვონები, რომ რავი, გადაწყვეტეთ თქვენი საქართველო რა არის და თუ მაგაზე ხართ, დამიდექით გვერდში თუ არა და რაც გია თქვენი იყოს, როგორც თქვენ გადაწყვეტთ. ხო და ჩემთვის ესეა, რომ საქართველო არის დამოუკიდებელი თავისუფალი ქვეყანა, ყველა საკუთარი თავთან უნდა იყოს დამოუკიდებელი თავისუფალი და ამისთვის და აი ეს საძმო ვართ და ამისთვის მე მზად ვარ, მეც მოუკვდეთ, ჩემი შვილიც მოუკვდეთ და თავარია მიზანს მივახციოთ. ჩვენი შვილიშვილები იყვნენ როგორც უნდა. ჩემთვის ასეა. მე ასე ვხედავ, რომ ჩემმა წინაპრებმა ასე მომიტანეს მე საქართველო აქამდე. მე ასე ვხედავ. და მე ეს ვალი მაქვს ჩემ წინაპრებთან. ასე მგონია. ხო და
თუ ვიღაცა თulis რომ თუ უმეტესობა ქვეყნისა ჩათulis რომ კოლაბორაცია და ჩახუტება და რავი მახარაძის დიქტატურაში გადასვლა და ის მერე სასამართლოს გამოასწორებს და თავის თავზე არ მოირგებს და თუ თქვენ ეს გჯერათ და თავი მოიტყუეთ მაშინ ეს ეგ ეგ არის ქვეყანა ანუ ვინც გაიქცევა გაიქცევა და იმათ მო ხელი ჩაიქნიეს ამ ქვეყნის შინაარსზე ვაფშე მე გმესმის შემიძლია გავიგორო ნუ პირადი დღევანდელობა ურჩევნიათ თუნდაც უცხოეთში ვიდრე რაღაცა ეს წინაპრების ხათრით შვილიშვილების გულისთვის თავგანწირვა ჩემთვის ასეა ხო და მე ვეძებ ამას მე საქართველოში ვეძებ ჩემნაირ ადამიანებს ანუ მე ვეძებ რომ ადამიანები რომლებიც არ შეგუებიან სხვისგან მოხვეულ არც წესებს არც დიქტატურას იმიტომ რომ ის წესებს გარხო ანუ შენ გონია რომ რუსეთი არაფერს არ გახოვს აუცილებლად რა იმას რომ შენთან უნდა იყოს აი ესეთი მართლობა რომ ხიფათი არ შეიქმნას და ასეთი მართლობით მე ყველაფერს და რა თქმა უნდა ყველა ბიზნესი და ყველაფერი იქიდან როგორც გადაგიწყვეტენ ისე უნდა კონ რა ანუ ბელორუს და ჩეჩნეთ შორის მინიმალური სხვაობა ხო და იქ უნდა იყოს ვასალი და ჩემთვის მიუღებელია ვასალი ჩემი წინამორბისთვისაც მე ასე ვიცი რომ მიუღებელი იყო და მე მინდა რომ ჩემი შვილების შვილიშვილებისთვისაც მიუღებელი იყოს და როგორი ქვეყანაც გადაწყდება ისეთი გადაწყდება რა ვიცი მე იმ ჩემი წარმოსახვითი ქვეყნისთვის ეგრე გამოვა ალბათ რომ იმ ჩემი წარმოსახვითი ქვეყნისთვის მოვკვდები რომელშიც მე მეგონა რომ ასეთი მეტი იყო შეიძლება ხო და მაგრამ მე სხვანაირად ვერ კოლაბორაც ვერ დავეთანხმები. გამორიცხული ამბავი. ჩემთვის მიუღებელია რუსეთის ვასალად ცხოვრება. ვე ყველანაირ ანუ ის რომ ის რომ მას გონია რომ ხალხი მოატყუა რომ არჩევანი მეტი არა, არის არჩევანი, ყოველთვის არჩევანი არის თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება, როცა ამას ვამბობ, უნდა გაიაზროთ არა მარტო საკუთარი შეერაღება, არა მარტო ჯგუფებად გაერთიანება, არა მარტო დიდი ანუ ეს პირობი ძალიან ზედაპირულად მომ ხო? ანუ არა მარტო პირამიდა სამხედრო თვალსაზრისით თავდაცვის ძლიერებისა, არამედ ეკონომიკა, დემოგრაფია, განათლება და ყველაზე მთავარი მოკავშირეები, რომლებიც ვინც თანახმაა, რომ წამო ვინც ამ მოწინააღმდეგის წინააღმდეგ გეოვნება, რომ გემოკავშირებიო, ის უნდა იყოს მოკავშირე. თორე ვაფშე არაფერი ავსტრა ვინც გინდათ? ვაფშე ყველა ვინც რაღაცაზე დაგვეთან რაღაცას მოგამარაგებთ, რაღაცას მოგაწვდით, ყველა დადებული კონტრაქტი არის შენი გაძლიერება. ოღონდ ხალხთან უნდა გულახდილი იყო რომ ის არ ჩამო ავსტრალიელები არ ჩამოვლენ და ჩვენ მაგილად არიომებენ, მაგრამ თავის რაღაცა ბიუჯეტის ნაწილს გაიღებენ, თავისი შრომის ნაწილს გადმოდებენ აქეთ. შენ თუ გინდა, ანუ როცა იძახიან ხოლმე რომ აი ავსტრალია რაფინანსებს რომ უკრაინელები მოუკვდნენ თუ რა. კაცო, შენ თუ არ გინდა ბრძოლა, შენ თუ კოლაბორანტი ხარ, მიეკეთლე და ის თავის ფულს ვაფშე არ დახარჯავს, გიჟია თავის ფულს აგზავნის. კაცო, შენ ამბობ რომ მე მინდა წინააღმდეგობა გავწიო, მე არ შემეპუებიო და ის გონება რომ კაი ჯიგრულად გიმასტავ და ვერ გავიგე მე იმის ბრალი და ნერათ არის. ამიტომ ჩემთვის ასეა. ხო და თუ მოკლედ რამე კითხვები კიდე დაგჭათ ამ თემაზე სიამოვნებით გიპასუხებთ. თუ ანუ კიდე გავიმეორებ სხვა კომენტარებში თქვი. ძალიან დამავალებთ თუ ზურამ ახარაძეს არ აგინებთ, ანუ ჩემთვის კოლაბორანტები ციხეში უნდა იჯდნენ, მე პირადად ასე მიმაჩნია, რომ ქვეყნისთვის იმდენად ქვეყნისთვის როგორც იურიდიული ორგანიზმისთვის იმდენად სავალალო რაღაცებს ამბობენ და აკეთებენ, რომ ეგ არის ზღვარს იქით, აი რაღაც ვიღაცა რო იყოს, რომ ბავშვების გაუპატიურებას რო განიხილავდეს, აი ესეთი რაღაც, ანუ ეგ ჩემთვის ვსო კანონს იქით არის. მაგრამ ნუ ამ ქვეყანაში ეს კანონი ესე ვერ მოქმედებს, ანუ კაცი თავის პირით ამბობს მე რამდენიჯერ რომ კოლაბორანტობა არი მისი მიზანი და არეხებიან, ოკეი, მაგრამ საგინებლად მე არ ანუ მე მესმის მისი აზრის გაგება შემილია, როგორ მივიდა აქამდე შემილია, გავიგო და რახან თავისი ტრიბუნა აქვს და იქიდან ლაპარაკობს, ვერ ხედავ პრობლემას, რომ ვახომ დაუჟდა და კითხვები დაუსვა და იქიდან ლაპარაკა, ჩემთვის სულ ერთია და ამიტომ არაგინოთ. ასევე მოწინააღმდეგე აზრს, ვინც დააკომენტარებს, გავიმეორებ, რომ აზრ გინებას აზრი არა აქვს. ანუ არაფერს არ აკეთებთ, ან დაწერთ თქვენი მოსაზრება, ან დაგბლოკავთ იმ გინების რა მნიშვნელობა აქვს, აი რომ როგორც ზურასთან რო შედიან და აგინებენ რა, აი რა დაკარგა ზურამ იმითი რომ კომენტარებს თომებენ ანონიმური იუზერები აგინებენ. ხო და ყველანაირ საინტერესო კომენტარს წავიკითხავ ადრე, ანუ დღესვე კი არა, სულ კითხულობ ხოლმე, ყოველთვის მივარდები ხან ვაფშე, აი კვირა დღეს გადავდებ ხოლმე და სულ კომენტარებს სკროლავ ხან როგორ. ხან ვიღაცა მილინკავს აი ეს დაგი კომენტარებს და ნახე. ხან ცუც, ხან კარგს. ხო და
ყველაფერს წავიკითხავ კიდე და ვფიქრობ კიდე ახლიდან ახსნის ხვან თუ რამე ვერ გადმოვეცი ახლიდან სხვანაირად გადმოვცემ იმიტომ რომ მესმის რომ ჩვენ ყველა სხვადასხვა ისტორიიდან მოვდივართ და ყველა სხვადასხვა რაღაცა სიტყვებს ვაქცევთ ყურადღებას საუბრისას და ზოგისთვის რაღაცა უცებგასაგებია ზოგისთვის გამორჩა ზოგისთვის სხვა რამის ნიშნავს და კონტექსტში არასწორად ანუ მე კი გადმოვეცი როგორც მე მეგონა რომ სწორია და იმან არასწორად გაიგო იმიტომ რომ მისი გამოცდილება სხვა არის ამიტომ არაუშავს თქვით გიპასუხეთ